Ucrainis prezidenti sakartvelos khelisuflebas mimartavs Volodymyr Zelensky samkurnalod Mikhail Saakashvili Utskhoetshi gadaqvanas sitkhovs dghis bolos amove motsodebas imeurobs ukrainali maghalchinosani Mikhailo Podolyakits romelis ukrainis mokhalake qopili prezidenti sakutar kveqanashi misagebad mzad aris Kievidan mimartobs araertgvar omnat khvdebian Tbilisshi Saakashvilis partia khelisuflebis ganakhla droul reagirebas elodeba opozitsiis natsilistvis ki Zelenskis motsodeba kveqnis shida sakmeebshi chareba omshi mqopi kveqnis pirveli piris gzamnel sakmaod mtsvave reaktsiebi moqva martvali gundis mkhridan romelis Zelenskis tkhovnas sakartveloshi omis meore frontis gakhsnis chavardneli gegmis kontekstshi ganikhilavs da ukrainis prezidents kitkhvebit mimartavs kartuli otsneba politikur liderebs jarmtelobis temis politizirebiskan tavis shekavebas urchevs da mouzodebs rom sasamartlos gadaqmetelebas daelodon eksprezidentistvis sashchelis gadavadebis shuamdgomlobaze mosamartle Georgi Arevadze 22 dekembers mschelebs Oms bolujer kidev aruchans. Mtavar sardals sakme isev zalian bevri aqs, tumtsa traditsiul fonze traditsiulad. Sabrzolo formashi gamoqobili prezidenti sagangebot chatsarel mimartvashi, amjrat sul sva temaze saubrobs da saubarshi sam dziritet saqrden sishvelieps. Sitsotskhles, humanizms da damdeg shobis dghesasauls. Mimartvis shemdeg monaqvetshi irkveva rom Ukrainis mokvedi prezidentis amfaseuloba da mize shedegobrivi kavshiri sakartvelos qopil prezidentamde Saakashvilamde midis. Საჭიროა მოწყალების გამოვლენა განსაკუთრებით წინასაშობაოდ. Ის რაც ახლა მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით ხდება, არის შეურაცხყოფა. Ეს არ შეეფერება საქართველოს, ეს უნდა შეწყდეს. გთხოვთ, მიიღეთ გადაწყვეტილება, რომელსაც მისი სიცოცხლის გადარჩენა შეუძლია. გადაიყვანეთ მიხეილ სააკაშვილი უკრაინის, სხვა ევროპული ქვეყნის ან ამერიკის რომელიმე კლინიკაში. Სწორედ ახლა არის ამ კეთილი ნაბიჯის გადადგმის დრო. Am შემთხვევაში უკრაინის პირველი პირი უკრაინის მოქალაქეზე საუბრობს, თუმცა როგორც დღის ბოლოს პრეზიდენტის ოფისის მრჩევლის მიხაილო პოდოლაკის პოზიციაში გამოჩნდა უკრაინა მზადაა მიხეილ სააკაშვილის მისაღებად და სამკურნალად არამხოლოდ მისი მოქალაქეობის გამო, არამედ როგორც პოდოლაკს მანამდეც უთქვამს იმის გამოც, რომ მიხეილ სააკაშვილი ისტორიული ფიგურაა, პოლიტიკური პროცესები განსხვავებულ შეფასებებს მოითხოვს. Podolyakis tualit zana khulma istoriulma figuram kartuli martsajulebistvis ki deputatis tsemis dakvatisa da Kirgulianis sakmistvis braldebulma da dzebnulma qopilma prezidentma sakartvelos sazgvari ukrainashi omis dazqebamde tsotakhnit adre satvirto mankaris sabargulshi damalulma ukanonot gadmoqveta tumtsa manamde bornit ukanonot datova imave ukrainis sazgvarits პირველ რიგში კითხვები არსებობს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ დასრულდა ეს გამოძიება, რომელიც უკრაინულმა ხელისუფლებამ დაიწყო მიხეილ სააკაშვილის მიერ საზღვის უკანონო კვეთასთან დაკავშირებით. Ამის შესახებ ჩვენ ინფორმაცია არ გვაქვს და კარგი იქნება, თუ მაგ ინფორმაციას უკრაინელები მოგაცხადებენ. Am temaze pasuhi jerjerobit ar arsebobs, tumtsa bunebrivat gasagebi sheizleba igos is rom, rotsa kveqana omshia aseti sakmeobis gamoziebistvis veravin itslis. Magram amavdroulad mtavar sardali itslis ert patimarze sasaubrot da es fakti am etapze albat im ishvet gamonaklista shoris shedis, romlis shesakhebats natsionaluri mozdraobis ertmanetan daperespirebulma orma flangma main shezlos saerto pozitsiis dalageba, romelis kveqnis shignit omianobisas kveqnis garet ert mokhalakeze zrunvas pliusad aktsebs. Omshi qopi kveqnis tavar sardali itkhovs Mikhail Saakashvilis gantavisuflebas da vnakhot ra reagireba ekneba sakartvelos khelisuflebas. Isini martla dganan, martla ithvalisineben chveni ukraineli megobrebis da partnerobis tkhovnas tu kidev ertkhel stiloben shestomashi sheiqvanon chveni kveqnis mokhalakheebi. Sakartvelos khelisufleba daukoneblebi unda miigos gadaqvetileba. Tavisuflebisatvis saerto mtertan mebzoli prezidenti Zelenskis tkhovna უფრო მნიშვნელოვანია მისთვის, თუ კრემლიდან ბოროტების ამ სავანიდან წამოსული დირექტივა. Ამ ლოგიკის თანახმად, პატიმრის დროებით მაინც სასჯელის განგათავისუფლებაზე და საზღვარგარეთ გაშვებაზე უარი რუსეთის გულშემატკივრობას ნიშნავს, თუმცა ყველასთვის არა. თუ ოპოზიციაში ერთნი ამ რიტორიკას ეთანხმებიან, მეორენი ფიქრობენ, რომ მიხეილ სააკაშვილის საკითხი მხოლოდ ჰუმანიტარული თემაა და არა სახელმწიფო შორისი პოლიტიკური ხაზი. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, მათი განცხადებები ყოველთვის არის რაღაცა, აი, ელემენტარულად რო ვთქვათ, მარტივად რო ვთქვათ, რაღაცა არაადამიანობის დამახასიათებელი. Არც იმ ქვეყანას უსმენენ, რომელიც ამხელა საომარ მოქმედებებშია ჩართული და საკუთარ ასე ვთქვათ ინტერესებს იცავს რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში და კიდე იცლის ამისთვის. გათავისუფლდეს თუ არ გათავისუფლდეს ეს სხვა ამბავია, თლაც სწორი მოწოდება არ მგონია, რომ სხვა ქვეყანაში პატიმრის გათავისუფლებისკენ მოუწოდებდნენ, მაგრამ ერთი არის ფაქტი, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის,
რომ სააკაშვილი არ იყოს ფიზიკურად ისეთ მდგომარეობაში, ფიზიკურადაც და ფსიქოლოგიურადაც არ იყოს ისეთი დაუძლურებული, როგორც ჩვენ ვიხილეთ კადრებში. Იმაზე, რომ ნებისმიერი პატიმრის, მათ შორის ყოფილი პრეზიდენტის ჩანმრთელობაზე ზრუნვის პასუხისმგებლობა სახელმწიფოს ეკისრება არავინ დაობს. Თუმცა ამ დრომდე ბუნდოვანია კონკრეტულად რა სახის ისეთი სამედიცინო სერვისი სჭირდება პატიმარს, რომელიც საქართველოს არ აქვს, მაგრამ შეიძლება ახლა უკრაინაში მიიღოს. მართულ პარტიაში ჯერჯერობით სააკაშვილის დროებით გათავისუფლების ვერსიას არ განიხილავენ და ამბობენ, რომ ეს სასამართლოს გადასაწყვეტია. სამაგიეროდ ხელისუფლება სააკაშვილის საზღვარგარეთ გაყვანის საქმეში ისევ პოლიტიკურ შეთქმულებაზე საუბრობს. Ogunt შეთქმულების მონაწილეთა დასახელების გარეშე. Სააკაშვილის გამოგზავნა, კიდევ უფრო რომ დავაზუსტოთ, საქართველოში იყო სპეცოპერაცია. Და დღეს სპეცოპერაციის ავტორებმა სპეცოპერაციის ობიექტის შემსრულებლის სასარგებლოდ უზრუნველყვეს უკრაინის პრეზიდენტის განცხადებაც კი. Ეს არის მარტივი შეფასება. Ну, შევრაც ყოფილი ალბათ. Ალბათ უფრო ის არის. Ბატონო ზელენსკი, რომ თქვენი ერთ-ერთი ჩინოვნიკი პატივს არცემს არც უკრაინის, რომის მოქალაქეც არის საზღვრებს და არც საქართველოს საზღვრებს და არაჟნებთან ერთად შემოიბარა და აქ რევოლუციას გვიწყობდა. აი ეს არის ალბათ უფრო სამარცხნო და მიუღებელი. Მიხეილ სააკაშვილის დაპატიმრებიდან კი ახლა უკვე მე-15 თვე იწურება და ამ 15 თვის განმავლობაში დაკავების პირველი დღეებიდან ამ დრომდე არ წყდება დავა იმაზე, ებრძვის თუ არა ყოფილი პრეზიდენტის სიკვდილს, რომლის დამარცხებაც ამ ქვეყანაში არა და ნებისმიერ სხვა ქვეყანაშია შესაძლებელი, თუნდაც უკრაინაში, სადაც კრემლი დაჭრილი ჯარისკაცებით სავსეს ავადმყოფოებსაც კი ბომბავს. Მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის საკითხზე პენიტენციური სამსახური განცხადებას ავრცელებს. განცხადების მიხედვით 2022 წლის 31 მაისს სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის მონიტორინგის მიზნით კლინიკა ვივა მედის მიერ ჩატარდა ტოქსიკოლოგიური გამოკვლევა ლაბორატორია მრჩეველში. 2022 წლის 10 ივნის მიღებული შედეგების მიხედვით ყველა მაჩვენებელი იყო ნორმაში. 2022 წლის 19 ნოემბერს კი მსჯავრდებულის ერთ-ერთმა ადვოკატმა ვალერი გელბახიანმა განაცხადა მისი დაცვის ქვეშ მყოფის სავარაუდო მოწამვლის შესახებ. Როგორც პენიტენციური სამსახური აღნიშნავს, მიხეილ სააკაშვილმა 2022 წლის 21 ნოემბერს განაცხადა, რომ მითითებულ განცხადებასთან დაკავშირებით არასდროს არცერთი ადვოკატისთვის არ უთქვამს, რომ ეჭვი ჰქონდა მოწამლაზე და ამ თემაზე სპეკულაციებს უწოდა უადგილო. ამის მიუხედავად, როგორც პენიტენციური სამსახური განმარტავს 2022 წლის 22 ნოემბერს, პაციენტის საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებით ქიმიურ ტოქსიკოლოგიური ექსპერტიზის ჩატარების მოთხოვნით მიმართა სამხარეულის ექსპერტიზის ბიუროს, რაზეც მიიღეს თანხმობა. Amis შემდეგ მშავდებულ შესთავაზეს კვლევის ჩატარება, რაზეც მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა უარი. Პენიტენციური სამსახური მიიჩნევს, რომ ეს კიდევ ერთხელ ნათლად ცხადყოფს საზოგადოებრივი აზრით მანიპულირების მცდელობას. Ნაციონალური მოძრაობის წევრები ანი წითლიძე, თემურ ჯანაშია და დავით კირკიდაძე მიხეილ სააკაშვილის საზღვარგარეთ სამკურნალოდ გადაყვანის მოთხოვნით მე-6 დღეა შიმშილობენ. მათი თქმით, პროტესტის ამ უკიდურეს ფორმებს მანამდე მიმართავენ, სანამ მათი მოთხოვნა არ შესრულდება. დილიდან მოშიმშილე დეპუტატები პოლიტიკოსებმა მოინახულეს. ხატია დეკანოიძე აცხადებს, რომ მოშიმშილეები სუსტად არიან და ის თანაპარტიელებს პროტესტის უკიდურესი ფორმის შეწყვეტისკენ მოუწოდებს.